ბრიუსელში გლობალური კარიბჭის ფორუმი მიმდინარეობს ღონისძიებას ევროკომისიის პრეზიდენტის მიწვევით ესწრება საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ცოტა ხანში ირაკლი ღარიბაშვილი სიტყვით გამოვა სამუშაო პანელზე. სატრანსპორტო დერეფნები საქართველოს მთავრობის მეთაური პანელზე ერთ-ერთი მთავარი მომხსენებელია. ბრიუსელში ასევე იმართება ორმხრივი შეხვედრებით. სალომე ქოქიაშვილი აშუქებს ფორუმს, დეტალებით მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. სალომე, გისმით. ხანში საქართველოს პრემიერ-მინისტრი გლობალური კარიბჭის მონაწილეებს მოხსენებით მიმართავს. თემატურ პანელზე ისაუბრებს პრემიერ-მინისტრი, რომელიც აქცენტირებული და ფოკუსირებული არის ახალ სატრანსპორტო დერეფნებზე. უნდა ვთქვათ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი მთავრობის მეთაური გლობალური კარიბჭის ფორუმში მონაწილეობს ევროკომისიის პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლაიენის მოწვევით. შესაბამისად, გლობალური კარიბჭის ფორუმიც არის ორგანიზებული სწორედ ევროკომისიის მიერ და ჯამში რამდენიმე წლის განმავლობაში სხვადასხვა პროექტებში ეს ფორუმი და ეს პლატფორმა ითვალისწინებს 300 მილიარდამდე ევროს მობილიზებას იმისათვის, რომ ევროკავშირმა უფრო მეტად გააღრმავოს და დაახლოვოს ურთიერთობები საკუთარ პარტნიორებთან სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების მეშვეობით. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოსვლას, ის არის ამ პანელზე ერთ-ერთი მთავარი მომხსენებელი და რა თქმა უნდა ის აქცენტს გააკეთებს იმ ძალიან მნიშვნელოვან როლზე, რომელსაც კანდიდატის სტატუსის მომლოდინე ქვეყანას ამ წუთას აქვს ევროპის და აზიის დამაკავშირებელ გზაზე. სწორედ საქართველოზე გადის შუა დერეფანი, რომელიც ყველაზე მოკლე დამაკავშირებელი დერეფანი არის და ალბათ ერთ-ერთი უსაფრთხო ამ დროისთვის, რომელიც აკავშირებს აზიას და ევროპას ერთმანეთთან. და ეს დერეფანი იძლევა სწორედ იმის საშუალებას, რომ მოხდეს ტვირთების სწრაფი ტრანსპორტირება თუ ენერგიის შემცველების გადატანა აზიიდან ევროპის მიმართულებით, რაც მნიშვნელოვან წილად შეუწყობს ხელს ევროპის ენერგობაზრის დივერსიფიცირებას. თუმცა ამ ნაწილში საქართველოს პრემიერ-მინისტრი რა თქმა უნდა ყურადღებას გამახვილებს ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე, რომელიც არის შავი ზღვის კაბელის პროექტი და რომელიც იძლევა იმის საშუალებას, რომ ელექტროენერგია აზერბაიჯანიდან და საქართველოდან იყოს გადატანილი უკვე რუმინეთსა და უნგრეთში და შესაბამისად მთელს ევროკავშირში განაწილდეს. რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი, ეს კონკრეტული პროექტი ევროკავშირისთვის, ამას მოწმობს ისიც, რომ თავის დროზე შეთანხმება შავი ზღვის კაბელის თაობაზე გაფორმდა სწორედ ევროკომისიის უშუალო ჩართულობით და მოწმობს დაფინანსების ნაწილში ევროპის მონაწილეობაც ერთ-ერთი მთავარი დამფინანსებელი ამ გლობალური ძალიან მნიშვნელოვანი პროექტისა იქნება სწორედ ევროკავშირი, რომელსაც ამ თვალსაზრისით და ამ პროექტისთვის უკვე გამოყოფილი აქვს 2 მილიარდ 300 მილიონი ევრო. რამდენად ამ პროექტის მნიშვნელობაზე ევროპისთვის მიანიშნებს ისიც, რომ დღეს ფორუმის მასპინძელმა ევროკომისიის პრეზიდენტმა საკუთარ სიტყვით გამოსვლაში ისაუბრა ამ პროექტზე, შავი ზღვის ელექტრო და ინტერნეტ კაბელის პროექტის ძალიან დიდ მნიშვნელობაზე და კონტექსტში და ხაზი გაუსვა იმას, რომ ევროკავშირის ძლიერება ნიშნავს მისი პარტნიორობის ძლიერება, შესაბამისად კავშირები, კონტაქტები კიდევ უფრო მჭიდრო უნდა გახდეს. ჩვენ ევროპაში გვაქვს მკაფიო სტრატეგიული ინტერესი გავაერთიანოთ ძალები გლობალური გამოწვევების გადასალახად. გლობალური გამოწვევები კი არის ვირუსი, რომელმაც საზღვრები არ იცის, კლიმატურმა ცვლილებებმა საზღვრები არ იცის და იგივე ეხება ტერორიზმის შედეგებსა და ომს. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი უსაფრთხოება თქვენს უსაფრთხოებაზეა დამყარებული და პირიქით. ჩვენი კონკურენტუნარიანობა იზრდება, როდესაც თქვენი ეკონომიკები იზრდება და ვითარდება. ჩვენი მედეგობა უფრო მტკიცია, როდესაც ჩვენი მეგობრები ასევე უფრო მედეგები ხართ. მაშინ ჩვენ ყველა ვიმარჯვებთ. სწორედ ამიტომ ევროპამ აირჩია უფრო ახლოს იყოს თავის პარტნიორებთან. გლობალური კარიბჭის დაარსებიდან 2 წლის თავზე ჩვენ ვხედავთ პოზიტიურ შედეგებს. მხოლოდ წელს ჩვენი მუშაობა ფოკუსირებულია დაახლოებით 90 ფლაგმანურ პროექტზე. მაგალითად, ჩვენ დავიწყეთ თანამშრომლობა ჩვენს მეგობრებთან ლათინურ ამერიკასა და კარიბის ზღვის აუზში, ვისაც სურს გაერთიანდეს ვაქცინებისა და მედიკამენტების საკითხზე მუშაობისას. ბანგლადეშსა და ვიეტნამში ჩვენ დავიწყეთ პროექტები მზის, ქარისა და წყლის ენერგეტიკის სფეროში, რისი ღირებულებაც ჯამში 1 მილიარდ ევროს აღემატება. ჩვენ გაგვყავს ოპტიკურ-ბოჭკოვანი ინტერნეტ კაბელები შავ ზღვაში საქართველომდე და ცენტრალურ აზიამდე. ჩვენ ვაკავშირებთ რკინიგზებს და ელექტროქსელებს დასავლეთ ბალკანეთში, მოლდოვასა და უკრაინაში, რათა ისინი დავაახლოვოთ ჩვენს ერთიან ბაზართან.
მე შეგახსენებთ, რომ ევროკომისიის პრეზიდენტი თავადაც უშუალოდ ესწრებოდა ხელშეკრულების გაფორმებას, როდესაც საქართველოს, აზერბაიჯანის, უნგრეთის და რუმინეთის ლიდერებმა ხელი მოაწერეს და გააფორმეს შეთანხმება შავი ზღვის კაბელის პროექტის თაობაზე. ეს არის ძალიან დიდი და მასშტაბური პროექტი, რომელმაც საქართველოსთან და აზერბაიჯანიდან ელექტროენერგია უნდა წაიღოს ევროპის კონტინენტისკენ, რუმინეთისა და უნგრეთის გავლით. კაბელის სიგრძე ჯამში არის 1100 კილომეტრი და 1000 კილომეტრი აქედან უნდა გავიდეს შავი ზღვის ფსკერზე. ეს პროექტი, რომელიც აქცევს საქართველოს არამხოლოდ ტრანზიტული მარშრუტის ნაწილად, არამედ თავადაც აქცევს ჩვენს ქვეყანას ელექტროენერგიის იმპორტიორ ქვეყნად, ექსპორტიორ ქვეყნად. ამ შემთხვევაში კიდევ დამატებით მნიშვნელობას წენს საქართველოს და იმ მარშრუტს, რომელსაც ჰქვია შუა დერეფანი. და ამიტომ შესაბამისად აი ამ თემებზე იქნება დღეს გამახვილებული ყურადღება ჩვენ ველით პრემიერ-მინისტრის გამოსვლას ბრიუსელში. მადლობა ამ გამოსვლას. მოამბე მაყურებელს პირდაპირ ეთერში შესთავაზეს სალომე ქოქიაშვილი, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში ბრიუსელიდან.